ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორია, მეგრული სამზარეულოს რესტორანი სამი ცაცხვი, აგერ მეგრული მენიუ, ელარჯი, გებჟალია, კუპატი საცივი, ღომი და ყველი. სილამაზია. მოდით შევიდეთ. ელარჯს აკეთებთ? ეს ყველის გადაზელა. ეს არის. ნადუღი ყველი. ამოიყვანე. ამოიყვანე ყველის აქ ამოყავთ. მე რა მაგარია. აქ აკავთ საქონელი? იქით აკავს მაშინ. ოჯახური ბიზნესია? გეხორწებ. აი ძალიან გთხოვთ, იმედი არ გამიცროთ. იმედს არ გაგიცროთ, რომ ჩვენს გამიდგეთ სამზარეულო დროებით ვართ აქ. არა, დროებით სამზარეულო არ არსებობს. სტუმრას ელოდებით. იმედია მანამდე დავასრულებ და იმედს არ გამიცროთ. პირველი რასაც უყურებ, წერი მოწესრიგებულია. იატაკს მთლიანობა შენარჩუნებული აქვს, ანუ მისი რეცხვა დეზინფექცია შესაძლებელია. და მაგიდები უჟანგავი ლითონით არის მოპირკეთებული, რაც რა თქმა უნდა სწორია. ნუ ხელი გინდა, არ გინდა მირბის მაცივრისკენ. და იმედია მაცივარში ყველაფერი მოწესრიგებული დამხვდება. ცომი, კარაქი, გამზადებული ულუფებად ყველი და ბოთლებში საწებელი. ეხა მითხარით, აი ამ კონტეინერების სათანადოდ რო არ იხურება, ხო იცით? რაღაცნაირად უნდა გააკონტროლოთ და პლუს ვადები უნდა დააწეროთ, როდის არის გაკეთებული. მე არ ვამბობ ძველია, მაგრამ აუცილებლად უნდა გქონდეთ ვადები მიწერილი. ეს ერთი. მეორე, აი ამის გასუფთავება არის სავალდებულო. ეს ჩამოირეცხება, იმიტომ რომ აქედან არის გადასული კოროზია. ეს უნდა გასუფთავდეს და უნდა შეიღებოს აუცილებლად, ხო? კი ბატონო. და საერთოდ ისე უფრო მოკლე გზას გასწავლით, ამდენი რო არის წვალოთ, მაცივარი შეცვალით. ეს თუ მოგწონთ? არა. კუთხეები? არა. მერე შიგთავსი, აი ძირი თუ მოგწონთ მაცივრის? ჩაიხედეთ. გულწრფელად. კი, არ მოგწონთ. აი ნახეთ ქალბატონოლიკა. დაასუფთავეთ აქაურობა, ძალიან გთხოვთ. კოდარიობობა, მწერი, წერები არ უნდა იყოს. სადაც ობობა, ესე იგი აბლაბუდებიც იქნება თავისთავად, ხო? ჩამოსაფერთხი გვაქვს, ხო? აი აქ მაგალითად კარგად აქვს კედლები გაკეთებული, მომწოს. კედლები არის ძალიან მარტივად რეცხვადი, დეზინფექციაც კარგად კეთდება, დაპრიალებული ჭურჭელი გაქვს, ზედაპირიც კარგად გასუფთავებული გაქვს, მარტივად რო ირეცხება, ისეთი გაქვს და მომწონს. ამ ყველა აბსოლუტოდ აი იქ რო გაქვთ კარგი მაგიდები, ის ერთ-ერთი აქ გადმოიტანეთ, იმიტომ რომ აი ეს მაგიდა არის რისკის მატარებელი, ქალბატონოლი, ნახეთ. აი რატო არ რატო ეწინააღმდეგებიან? აი აქ შიგნით როგორ წესი და რიგი ობის სოკო იბუდებს ხოლმე და აი ეს აუცილებლად უნდა მოვიცილოთ აქედან. ამ წუთას ვაპატი ეს ორი თვე რამენაა? ვაპატიოთ ორი თვე? მაგრამ ისეთი ლამაზ, აი ამის ვიზუალი და ქვაბის ვიზუალი არ მომწონს. ძველია და გამოცვალეთ აუცილებლად, სირცხვილია. მეგრული სამზარეულო, აი ეხა ნახეთ, მეგრული სამზარეულო. მერე თუ ნაყიდი გაქვთ თქვენ გასახარებლებო, შემოიტანეთ. პატარა საკმაოდ სუფთა დარბაზია, რა გასაგებია, რომ ძირითადად აქ მოდიან ისინი, ვისაც უყვარს უფრო ჰაერზე დაჯდომა და მირთმევა საჭმელის, მაგრამ აი წვიმაში მაგალითად შეგიძლიათ აქ უი რა დავინახე. ძალიან არასასიამოვნო და არასასურველი სტუმარია სამ ცაცხვში. იმედია შემთხვევით შემოპარულია. და აქ არ არიან ბევრი მსგავსი სტუმრები. მოდი დავათვალიეროთ ეზო. ფართოვდებიან, აგერ კიდე მიშენება და ამატებენ, ეტყობა სივრცეს. აი ესეთი გარე სივრცეა, დანარჩენი კუპეებია. აი თქვენ ხედავთ როგორი კუპეებია სამზარეულოში. რა თქმა უნდა, მზარეულები და ეხლა უკვე მადონა და გადამღები ჯგუფია. მეგრული სამზარეულო ძალიან გემრიელია, მაგრამ თავარია იყოს სუფთა დამზადებული. ესეთ ძველღუმელებში განსაკუთრებულად გემრიელი გამოდის ხაჭაპურიც და ჭადიც. კოროზია არ უნდა იყოს აქაც, აი ეს ყველაფერი როგორც აი ეს თარო ასე უნდა იყოს გაპრიალებული ეს თაროები და მაცივარი უნდა იყოს უფრო მოწესრიგებული. გახეხილი ყველი, აი მაცივარი შეხედეთ. აი ახლა რომ მეტილო გთხოვოთ და მომცეთ და გავწმინდეთ, ხო ცუდი იქნება. აქ სამრეცხაო. ხო.
ქვაბების სამრეცხაო. კი ბატონო, ქვაბების. აი, როგორც არ უნდა გაგიკურდეს ქვაბები, გაგიკურდეთ ქვაბების სამრეცხაო, უფრო მოწესრიგებულია ვიდრე იქეთა ოთახი. და ერთ თვეში მოვაწესრიგებთ. მე არ მეზარება სიარული და ნაში ახალ ეკოლი ახალ. აბა მაჩვენეთ, სადა გაქვთ? მაჩვენეთ. იმათ ვიწროთ ვართაკ და ყველაფერს გავაკეთებთ სტანდარტებს შეესაბამებოდეს იქნება ყველაფერი. აი ეს იქნება ქუხნა. ადვალი ყველაფერი. აა, აქ იქნება სამზარეულო, ხო, გადმოტანილი. აქაც ტერიტორია ყოფილა. უფ, სამწოდეც დავინახე. აქ მწვაც აკეთებთ? აბა მწვაც აწვავთ. კი აკეთებთ აქ მწვაც. კი აკეთებთ. აი, ფაქტი. ხახვი. აქ მწვადი შეწვა დანაშაულია ჩემი ძურფესო ადამიანი. იქ არის დანაშაული. აი, შეხედეთ ახალი დაჭრილი ხახვი. საშინელ მდგომარეობაში ტილო და აქ შეწვა მწვადის, აქ შემოცვლაც კი დანაშაული. ხო გთხოვეთ, არ გამიცროოთ იმედით. სრული წარმოდგენა რო ქონდეს სამცაცხლზე, აუცილებლად უნდა ვნახოთ ძველი წერტილები. მოდით შევიხედოთ. იცით რა არის? ერთი შეხედვით სუფთა, მაგრამ აი რო დააკვირდები, შეხედე ნახეთ როგორი ჭუჭყიანია, ონკანია, ნიჟარაც დასასუფთავებელია, სუფთა ნამდვილად არ არის და ესეთი ჭუჭყიანი, ნახმარი, ღრუბელი, დამლაგებლის ინვენტარი ნამდვილად აქ არ უნდა იდგეს. აქ უნდა იყოს მხოლოდ სთხევადი საპონი, ხელსახოცი და უნდა იყოს სუფთა. სუფთა ნამდვილად არ არის, უნიტაზი და აი აქ რა, აქიდან რასაც ხედავ არის ნორმალურ მდგომარეობაში, მაგრამ დამლაგებლის ხელი აშკარა დაკლია. ახლა დავაკვირდი ამ რესტორნის ჭახს, აი თუ შავი ბროლი თუ გინახავთ, აი აქ არის შავი ბროლი. ოღონდ ეს არის უბრალოდ ძალიან ძალიან ჭუჭყიანი გაურეცხავი, ანუ ამ მინას არ შეხებია საერთოდ არც წყალი, არც ტილო, არც საპონი. ძალიან ძალიან ბინძურია. მე კი ისე ბუნებაში გავალ, გადავხედავ მთებს. აქიდან ტბაც ჩანს, ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე ვართ, მეგრული სამზარეულოს რესტორანი სამი ცაცხვი. ძალიან წუხვარ და მართლა არ მინდოდა, რომ იმდენად აი კარგი ჩანაფიქრია და იმდენად პატივს ვცემ ოჯახის შრომას, რომ ოჯახი აი ერთობრივად რამეს აკეთებს და იმდენად მინდა, რომ ყველა ბიზნესი განვითარდეს, გული მწყდება და გული მტკივა, როდესაც ეგეთ რაღაცას პოულობ. კარგი, იმედია გამოასწორებთ ძალიან მოკლე ხანში.